იცი რა დამუყრუჭე, მთავარი ერთი კიდე რა, მოძრაობას იწყებ, აუცილებლად სიმციმას რთავ რა. სარკეს რო გახედე დავინახე, აი ეგრე. всё, გავასწორეთ და პირდაპირ. იქით არ გადახვიეცე. რეალურად აქ ეხა მანქანა რო არ გედგა, ხო, ძალიან დიდზეც არ გინდოდა საჭე, მაგრამ ოკეი, იქ პრობლემა არ არის, უბრალოდ რომ მალევე დაარეგულირო, მერე მიხვდი, ხო? წავედით ამათ ეხა ჯერჯერობით და მალე შევუხვევ მარჯვნივ. ეხა აქ ნახეთ მარშრუტკა დგას, ხო? გეფარება საკმაოდ, ხო? ნელა გადი რომ ნახე აი კაკ რას, მიხვდი? აი ეგ. აუცილებლად როცა ხილვადობა არ გაქვთ, ძალიან რბილად და მაქსიმალურად დაიზღვე თავი. გახედვა იქითაც კარგად და წავედით აქ. მიხვდი ხო? როცა ოდნავ ხილვადობა ნაკლებია, რაც არ უნდა ისეთი სიტუაცია, თავი დაიზღვიე და ოდნავ შენელდი, რომ რეაგირების საშუალება გქონდეს. ეხლა ჩემგანაც არ ჩანდა, მაგრამ ნახე უცბად როგორ გამოჩნდა ქვეითი, ხო? აი ეგრე, კი ბატონო, აქეთ იქით გაკონტროლება, კარგად გააკონტროლე ზებრა. რომ ის ზებრა მით უმეტეს, რომელსაც შუქნიშანი არ არეგულირებს. ეხლა 150 მეტრში შევუხვევთ მარჯვნივ. ანუ მუხრუჭი არ გჭირდება. ეგრე, აი ეგრე სარკეზე გამოხედვა. კი ბატონო. და დავიკავეთ, მოვიზარდეთ მარჯვენა ზოლზე. კარგია. რო ჩადგები, აი ეგრე მერე კარგად გადის. ეხლა მალე შევუხვევ მარჯვნივ. აი ეგრე ყურადღებით არ ეჩქარო, ნახე, შეხვევის პროცესში ნელა რბილად, ნახე, აქაც ქვეითები დაგხვდნენ, დაელოდე. აი ეგრე, ეხლა წავედით. ნელა, ნახე, იქიდან ავტობუსი წამოვიდა, გატარებს. მიხვდი? აი ეგრე, და შენ ზოლში. ეხლა გზაჯვარედინებზე მოძრაობთ პირდაპირ. რას ეძებ, რას აკონტროლებ, აქ რო გავლი რიგში ნიშანს, ხო? პირველ რიგში ნახე, ქვეითებს შევაფასებ. მიიწიე ჯერ შორიდან უფერხდები, ნახე, მიიწიე. მერე თუ საჭიროა ზებრასთან გაჩერდები, კი ბატონო. აი, გადავიდნენ, ეხლა შევიწიეთ. მიდი, ახლოს რომ ხილვადობა გქონდეს. აი ესე ნელა აჩერებ, ატორმოზებ და უშვებ აუცილებლად. ეხლა წავედით. აი ეგ. ეხლა ისევ პირდაპირ. აქაც იგივე, ხო? გვაქვს დათმობა. სხვის იმედად არ გახვიდე, სხვას არა ინდა რო გავა რა, შენ თვითონ შეაფასე, ნახე, მიიწიე ცოტა, всё, არავინ არ არის და შეგინდა უკვე გახვიდე ისედაც, ისიც იქით მიდის. ოღონდ, აი ეგრე, ყოჩაღ, კარგი გაგოხარი. ანუ გზაჯვარედინის გამო არ გამოგრჩეს მერე სხვა მანევრი, მიხვდი? ეგ არის, ყოჩაღ, წავედით ეხლა თავად. ეხლა 150 მეტრში წრიულზე ვიმოძრაობთ მარცხნივ. თავამათ ჯერ, თავამათ უფერხდები, აი ეგრე. აი ეგრე. ეხლა მალე წრიულზე იმოძრაობ მარცხნივ. ნახე, მიადექ ჯერ წრიულს, ნახე ზებრაზე გააკონტროლებ, აი ესე, ეხლა რა ნიშანი გაქვს? დათმობს, ხო, შეანელე ცოტა, გახედვა მარცხნივ, ვინც არის. ცოტა მიიწიე წინ, ოღონდ შეგიძლია ოდნავ გადაკვეთ რა. ეხლა წავედით. ნახე, წრიულ ნიშნის გადაკვეთა პრობლემა არ არის. ეხლა ნელ-ნელა მოუხვევ ოღონდ შენ ზოლში, ახლოს, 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 ის უკვე შენ გითმობს. თამამად ოღონდ. ოღონდ მიხვდი, აი ნახე მანქანა რო გაგიჩერდა, მაგიტო ვეღარ იმას ქენი რა. თავიდან შორიდან დაიწყე და მერე ბევრი ატრიალე და მაგიტო, ანუ იმოძრავე, ოღონდ შენ ზოლში იმოძრავე რა. შესული რო ხარ უკვე აქ ამ შემთხვევაში დათმობა თავიდან ქონდა და ის დაგითმობდა. ეხლა მივდივარ წრიულზე პირდაპირ. აი ეგრე, გააკონტროლე მარცხენა, არავინ არ არის და გავაგრძელეთ უკვე მოძრაობა. ანუ თვითონ იმ დათმობის ნიშნის გადაკვეთა პრობლემა არ არის რა. დათმობის ნიშანი ნიშნავს, რომ თუ საჭიროა შეანელო პირიქით, ანუ შეანელო, თუ საჭიროა გაჩერდე დაუთმო, მაგრამ თუ არავინ არ არის, უეჭველი გაჩერება აღარ გჭირდება. და მერე უკვე წრეზე რო შემოხვალ, არ ვამბობ რომ რაღაც მკვეთრად და ჩქარა იმოქმედა, მაგრამ იგორავე რომ თან შენი ზოლის დარეგულირება შეძლო რა. ეხლა მალე წრეზე იმოძრაობ მარცხნივ და მარცხნივ. ნახე აქაც ეხლა ყურადღებით მიადექი ჯერ ნიშნებს მიადექი. შეაფასე, ნახე არავინ არ არის ხო უკვე? всё, წადი, იგორავე, ესე რბილად ოღონდ არ ვამბობ რომ ჩქარა. ეხლა იქიდან მომავალი გამოხედვა წესით შენ გითმობს რა. ოღონდ გამოხედვას აფიქსებ, არ იჩქარო, არა, აი მარცხნივ აგერია, მიხვდი? ჩქარობ, ნახე გაზზე გიდგას ფეხი და იმიტომ. მიხვდი ხო? ეს იყო მარცხნივ და მარცხნივ რა. წრიულზე ვიმოძრაობთ პირდაპირ. ანუ უკვე ეს ზოლიც შესაბამისად ხედავ რომ მიდის, ხო? ანუ აღარ ირთულებ არაფერს რა. ოღონდ დააკვირდი კარგად შენ ზოლს, კარიჩქა, რომ აი ეგრე, აქაც დათმობის ნიშანი გაქვს, მაგრამ არავინ არ არის, შესაბამისად რბილად შენი ზოლით, აი ეგრე, არავინ არ გაჩქარებს. დააკვირდი. აი, კაი გოგო ხარ ეხა, ნახე, შენ თვითონვე იპოვე ნელა რო გააკეთე, მიხვდი? და თან ესეთი მანევრები ხო ვაკეთე, შესაბამისად სიმციმაც არ გევალებოდა. მიხვდი ხო? კარგი იყო. ეხა წრიულზე ვიმოძრაობთ მარცხნივ და კიდევ მარცხნივ. ანუ რას ვაკეთებთ? ა? უკან ვბრუნდებით, კი ბატონო. ნახე, აქაც იგივე მიადექი. ნახე, ზებრაზე არავინ არ არის, შეგიძლია ოდნავ მიიწიო. ნახე, არც იქ არავინ არ არის და ნელ-ნელა დაიწყე მოტრიალება. აქედან მომავალი უკვე გითმობს წესით. დაიწყე ნელ-ნელა გორაობა რბილად, მოუფრე, რბილად არ იჩქარო. აი ეგრე, ისიც გითმობს, ოღონდ გამოხედვა და წავედი. გასწორე ნელ-ნელა. ეგ არის, აი ეგრე. ეხა გადავიდეთ მარჯვენა ზოლში. აი. კი, შენი გზა ეს. არ არის, შორს იყო. დაუთიშე. მიხვდი? ეხლა მალე წრიულზე იმოძრაობ მარჯვნივ. ეხლა რა ხდება? ნახე აქაც წრიულზე მივდივართ მარჯვნივ, წრე ფაქტიურად საერთოდ არ გვეხება, მაგრამ გვეხება წესები, ვინმე რო შემოვიდეს, მაინც უნდა დაუთმოთ. არავინ არ არის და წავედით. მიხვდი ხო? აქაც. შევდივართ მარჯვნივ. გაზით ოღონდ. აი ეგრე. აი. წავედით. მალე წრიულზე ვიმოძრაობთ მარცხნივ. კი ბატონო, აი ეგრე. კარგია. ეხა წრიულზე ვიმოძრაობთ პირდაპირ. კი ბატონო, ოჩა. ეხა ყურადღებთ, ვმოძრაობთ პირდაპირ, ხო? არ იჩქარო, წრიულია. გახედვა ერთი იქით არა, აქ სიმციმე არ გევალება, ნახე, პირდაპირ მიდიხარ. მიხვდი? ანუ ჩვეულებრივად აგრძელებ შენ ზოლში, ოღონდ გახედვას აფიქსირებ იქით მხარეს აუცილებლად, რა. ეხა წავედით. აქ ეხა დაღმართია და აკონტროლებ, არ გაგექცე სიჩქარე და ზოლი არ, ნუ შესაბამისად რა დაგვხდება იმის მიხედვით. ნახე, ეხა შენ რო კითხულობდი რა. გზას რო უერთდებით, მარჯვნივ მივდივართ, მაგრამ სიმციმესთან დაკავშირებით, ნახე. წავედით. ეხა ვიმოძრაობთ პირდაპირ, ჩვეულებრივად. აი ეგრე, ნუ ამ შემთხვევაში ნახე ნიშანიც გვაქვს დათმობის, ხო? ეხა მიადექი, ნახე, ნიშნანთან რო გააჩერო დათმობის ნიშანთან, აზრი არ არის და არც სავალდებულოა. გადაკვეთი ეს დათმობის ნიშანი, ურთავ მარცხენა სიმციმას, მიწი და აი ეგრე გახედო, კი ბატონო. და არავინ არ არის და შევედი. მიხვდი? იმიტომ ნახე კვეთა გავაკეთეთ ზოლის მარცხენა მხარეს, მიხვდი? ანუ მარცხნივ შემოუვეცით გზას. კი აქეთ წამოვედით რეალურად, მაგრამ გზას შემოუვეცით მარცხნივ და მოქმედება სარკეში არ გავიხედოთ, ანუ ტანით უკან გავიხედოთ, იმიტომ რომ სარკეში არ გამოჩნდება, მიხვდი ხო? და კიდე ეს დათმობის ნიშანი იყო და დათმობის ნიშნის გადაკვეთა შეგიძლია აი სტოპი რო ყოფილიყო, სტოპთან ჩერდები, ხო? თუ ხილვადობა გაქვს, ოკეი, თუ ხილვადობა არ გაქვს, სტოპის მერე კიდე რბილად გახვალ, რომ იგივე გააკეთო. მიხვდი ხო რას ვამბობ? ეხლა 150 მეტრში წრიულზე ვიმოძრაობთ მარცხნივ და კიდევ მარცხნივ. ანუ ისევ ტრიალდებით, ხო, ამ შემთხვევაში? აი, ეგრე ყურადღებით და მალე წრიულზე იმოძრაობ მარცხნივ და მარცხნივ. აი ეგრე. მიადექი, სტანდარტულად ნახე, გაქვს დათმობის ნიშანი, შევაფასებთ იმ თეთრს, ნახე, ჩართო და ვატარებთ. ეგ არის, შევედით ეხა ნელ-ნელა. ეხა გავიხედეთ, გაგვიმართლა იქიდან არავინ არ და რბილი მოხვევა გააკეთე, არ იჩქარო. მოუხვე, მოუხვე, რო შენ ზოლში. აი, კარგი გოგო ხარ, ვსო, ეგ არის. ეხა მალე შემოხვალ მარჯვნივ. აქ რა ნიშანი გაქვს? მთავარი, ხო? ოღონდ რბილად გააკეთე მაინც რა. ნელა, მოუხვე კარგად, კარგად, კარგად. მიხვდი? აი ნახე რომ ზოლში ჩაიტიო. გასწორე ნელ-ნელა. აი ეგ. გასწორებაზეც არ დააგვიანო რა.